Washingtonში ატლანტიკური საბჭოს ორგანიზებით ამერიკის შეერთებული შტატებისა და ევროპის უმაღლესი თანამდებობის პირებმა ფორუმში მიიღეს მონაწილეობა. Სივრცეში, სადაც გადაწყვეტილების მიმღები პირები უკრაინის ომის პირობებში, ახალ რეალობაზე, დასავლეთის უსაფრთხოებასა და ეკონომიკურ გაძლიერებაზე საუბრობდნენ ერთ-ერთმა მთავარმა მომხსენებელმა, ლატვიის პრეზიდენტის მრჩეველმა და უშიშროების საბჭოს მდივანმა იანის კაზოცინშმა, გავლენიან აუდიტორიას მიმართა, რომ გაფრთხილების ზარი დასავლეთს ჯერ კიდევ 2008 წელს საქართველოში რუსული აგრესიისას უნდა მოესმინა. იანუს კაზოცინში დასავლეთში ერთ-ერთი გავლენიანი პოლიტიკური და სამხედრო ფიგურაა. Იყო ბრიტანეთის არმიის ოფიცერი, ხელმძღვანელობდა ლატვიის სადაზვერვო სააგენტოს, მოგვიანებით კი კონსტიტუციის დაცვის ბიუროს. Მას სწორედ ფორუმზე შეხვდით. Თქვენ ფორუმზე ახსენეთ, რომ რუსული აგრესიის პირველი საგანგაშო გაფრთხილება 2008 წელი უნდა ყოფილიყო, საქართველოში ომის იგნორირების გამო. Რა რეალობამდე მოვედით დღეს? Საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ გასული 2000 წლეულის განმავლობაში დასავლეთ ევროპა და ზოგადად დასავლეთი ფიქრობდა, რომ ჩვენ პოსტსაბჭოთა სახელმწიფოებს საფრთხე არ გვემუქრებოდა და ხალხი არ დაგვეღუპებოდა. არადავიდრე უკრაინაში რუსეთი შეიჭრებოდა, ევროპაში პირველი მსხვერპლის სახელმწიფო სწორედ საქართველო იყო. სამწუხაროდ 2008 წელს დასავლეთისთვის არ აღმოჩნდა გამოფხიზლების ზარი. ლატვიელებმა კი ეს საფრთხე მაშინვე ვიგრძენით. 2014 წელსაც თითქოს ცივილურმა მსოფლიომ უფრო სერიოზულად აღიქვა რუსეთის პირველი შეჭრა უკრაინის ტერიტორიაზე, მაგრამ მაინც არ სჯეროდათ, რომ ის ისეთ ფართო მასშტაბიან ომში გადაიზრდებოდა, რა ფაქტის წინაშეც დღეს აღმოჩნდით. 24-ში კი მოულოდნელად ილუზიები დაიმსხვრა და ყველა მიხვდა, რომ ყავს მეზობელი, რომელიც მზადა ნებისმიერ საერთაშორისო სამართალს ომით დაუპირისპირდეს და თანაც ეს ყველაზე სასტიკი მეთოდებით გააკეთოს. ახლა კი ნამდვილად უნდა ვისწავლოთ გაკვეთილი და უფრო სერიოზულად დავფიქრდეთ, თუ რა ზომები უნდა მივიღოთ უსაფრთხოების გასაძლიერებლად. ახლა როგორც არასდროს საქართველოს, უკრაინის მოლდოვას, ჩვენ ბალტიის ქვეყნებს რისკების ჯანსაღი გაანალიზება გვჭირდება. 2004 წელს, როდესაც ნატოს წევრები გავხდით, ფიქრობდით, რომ ეს რუსეთის შესაჩერებლად საკმარისი იქნებოდა. საქართველომ პირველმა გვაჩვენა, რომ მეტი ყურადღებაა საჭირო. Ucrainii somis paralelurat განსაკუთრებით იმ ქვეყნებში, რომლებიც რუსეთს ვესაზღვრებით და ჩვენზე შესაძლო აგრესიის რისკი გაზრდილია. Კიდევ უფრო მძაფრად დგას საკითხი, რა შეაჩერებს კრემლის აგრესიას და რა შედეგი აქვს სანქციებს? Როდესაც ვიხსენებ წარსულს, მათ შორის 2008 და 2014 წელს ღიად ვამბობ, რომ დასავლეთის რეაქცია არ იყო ელვისებურად სწრაფი. ახლა სრულიად განსხვავებულ ვითარებაში ვართ. მალე ნატოს სამიტი ჩატარდება და ვნახავთ, რა სახის შეთანხმებებზე შეგვიძლია საუბარი. სხვათა შორის, ომამდე უკრაინა ნატოში გაწევრიანების იმედს გამოთქვამდა, მაგრამ ყველა მივიცოდით, რომ ეს ახლო მომავალში არ მოხდებოდა. პირადად მე არ ფიქრობ, რომ რუსეთისთვის ნატო წარმოადგენს საფრთხეს. კრემლშიც არავინ ფიქრობდა, რომ ნატო უახლოეს მომავალში გაფართოვდებოდა, რადგან შესაბამისი კონსენსუსის მიღწევა რთული იყო. ევროკავშირი კი რუსეთის ფედერაციისთვის ეგზისტენციალური საფრთხეა, რადგან სწორედ ევროკავშირია კარგი მმართველობის მაგალითი. Და თუ უკრაინა შეძლებს ამას, როგორც თავისუფალი სახელმწიფო, სადაც პატივისცემენ ინდივიდუალურ უფლებებს, მაშინ რუსეთშიც ბევრს გაუჩნდება კითხვა, უფრო დიდი ძმა, რუსეთი რატომ ვერ ახერხებს ამას? სწორედ ეს გზა არაწყობდა კრემლს. ახლა რუსეთიც სწავლობს მწარე გაკვეთილებს. მათ ეგონათ, რომ უკრაინის კარზე დააკაკულებდნენ და სახლი დაინგრეოდა, მაგრამ შეცდნენ. Რაც ეხება რუსეთის შეჭერების გზებს, 2014 წელს რუსეთი ფიქრობდა, რომ დასავლეთის სანქციები რუსეთის წინააღმდეგ ყირიმის ანექსიისა და დონბასში ომის შემდეგ 6 თვეზე მეტხანს არ გაგრძელდებოდა. ახლაც ასე ფიქრობენ. დასავლეთმა მიიღო სანქციების ყველაზე ძლიერი პაკეტი, რაც კი ოდესმე დაწესებულა ნებისმიერი სახელმწიფოს მიმართ და ის დროთა განმავლობაში კიდე უფრო მეტად დამძიმებს რუსეთის ეკონომიკას. რამდენად მდგრადი აღმოჩნდება რუსეთი სანქციების მიმართ, დრო გუჩვენებს. რუსეთს 40 წლის განმავლობაში არსად ჩაუდია ინვესტიცია გარდა ნავთობის, გაზის, ნახშირისა და იარაღის წარმოებისა. ასე რომ აუცილებლად მივლენ ჩიხამდე, გვჯერა, რომ არსებობს შანსი, რომ რუსეთი დაიწყებს ცვლილებებს და ყველაფერი უნდა გაკეთდეს, რომ ის დემოკრატიული იყოს. ფიქრობთ, რომ ეს რეალობა ახლოსაა? არავინ არ იცის. რა თქმა უნდა, უკრაინაში უკან დახევის შემთხვევაშიც რუსეთი არსად გაქრება და რეგიონში ზესახელმწიფოდ დარჩება. შესაბამისად დარჩება საფრთხედ როგორც საქართველოსთვის, ისე ბალტიისპირა ქვეყნებისთვის. განსხვავება ჩვენ შორის ისაა, რომ ჩვენ ნატოს წევრი სახელმწიფოები ვართ და პრეზიდენტმა ბაიდენმა რამდენჯერმე თქვა, რომ ნატო მისი წევრი სახელმწიფოების თითოეულ სანტიმეტრს დაიცავს. ის, რომ უკრაინა ნატოს წევრი სახელმწიფო არ არის, ამიტომაც ვართ არაჯანსაღ მდგომარეობაში.
ხანაში. Მეზობლის შეცვლა რომ შეგვეძლოს, რა თქმა უნდა, ჩვენც და დარწმუნებული ვართ საქართველოს, შვეიცარიის მეზობლად ყოფნას ამჯობინებდა, თუმცა ისეთი გეოგრაფიული მოცემულობა გვაქვს, ყოველდღურად უნდა ვფიქრობდეთ, როგორ შეგვიძლია მაქსიმალური უსაფრთხოების მიღწევა. Imis gamorom, Lietuvam rusuli tvirtebis Kaliningradis gavlit tranziti agrzala akhla Kremlis sapasukho nabijit. Lietuvis mosakhleobas ghia gantskhadebebit emukhreba. Pikrobt rom amukaras sapudzveli aks da Ruseti akhla samiznet Baltiis pirets moiazrebs. Sakhmtsipo romelits ukhesha dezinaghmdegeboda Gairos tsestebas akhla saubrobs saertashoriso tsesebsa da pretendentebse. Sasatsiloa. Radga Lietuvas ghudavs mkholod im tvirtebis tranzits romelits sanktsiebis siashia. Savraudot Ruseti შეეცდება იფიქრებს განახორციელოს თუ არა სამხედრო მოქმედებები იქ სადაც საპასუხოდ აუცილებლად ავტომატურად გამოიწვევს ნატოსთან კონფრონტაციას თუმცა დღეს კრემლი ამისთვის მზად არ არის მაგრამ ისიც ფაქტია რომ მუქარა უკვე გაჟღერებულია საუბარი დაიწყეთ იმით რომ დასავლეთს გამოფხიზლების ზარი პირველად საქართველოში უნდა მოესმინა ახლა როდესაც საქართველოს ევროკავშირის კანდიდატის სტატუსი არ მიენიჭა რა შეგიძლიათ თქვათ Ar vor Eurocaușirși gazeuriene bis procedură bis expert în magram. Tu cu canasta, misimos ahleu bis umraule sub asurs, Eurocaușirși gazeuriene bada heli suplebat și sa bamis, coniurul nabi jebst gam sa amistuis, este Eurocaușirși cum hedul oba și unda mihol. Picrob Ucraina și Rusetis agresii și de gat ce sa zleblube bis panjara kideu pro gaih snebada sa cartolul mihebs cutunilat gilse Europa și. Cuen sa cartolul zguerdit videkidita, momoval și sa se ikneba.